მოკლედ, სანამდროა მოდი შევადაროთ აი ეს ორი ტელეფონი, მობილური ტელეფონი, ეს არის ჩემი პირადი iPhone 10 და P30. შევადაროთ, ეს არნიშნავს რაღაცას ზოგად შედარებას, ძალიან მარტივად დავდოთ და ჩართოთ კონკრეტული რაღაცეები და შევამოწმოთ ხმა, გამოსახულება, პროგრამის მალე გაშვება, ვიდეოს ჩვენების ხარისხი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სრულიად სამართლიანი ეს ყველაფერი ვერ იქნება, რადგან ჩემი ტელეფონი ლამის ბოლომდე სავსეა, რამდენიმე გიგაბაიტია დარჩენილი, სულ თუმცა ყველაფერი ჩაკეცილებიდან გავთიშე და დავიწყოთ unlocking-ით, ესე ვთქვათ, ტელეფონის გახსნით, რომელი უფრო მალე იზამს ამ ყველაფერს. როგორც ვიცით, P30-ს აქვს Touch ID, ეკრანზევე, არა ultra upgrade-ი, არამედ პირდაპირ ეკრანზევე, Face ID iPhone 10-ის შემთხვევაში. შესაბამისად, ნახოთ, რომელი უფრო მალე ხდება დროში. მაშ ასე დავიწყოთ, ორივე შემთხვევაში პარალელურად დავიწყებ და ნახოთ, რომელი უფრო მალე ხდება. ნუ Face ID მოდნავ დააგვიანა, ჩემი აზრით. But it's okay. მაინც Face ID-ა მიუხედავად იმისა, რომ შეხება სჭირდება, შემდეგ უკვე ავტომატურად ფიქრობს. სხვათა შორის ძალიან ჭკვიანია გამოყენებაში ვიცი და ამიტომ ვიძახი. მაგალითად, თუ შეხედავ და გვერდზე იყურები თვალებით მხოლოდ, მაგასაც კი აღიქვამს, თუ შეხედავ და თვალს დახუჭავ, მაგასაც აღიქვამს და არხსნის და მოკლედ ბევრი ჭკვიანური რაღაცები შემიმჩნევია. აი თვალი რო გიშტერდება ხოლმე, ხო იცი რაღაც და რო გინდა გახსნა, არხსნის რა. მაგ მხრივ ძალიან კარგია. თუმცა ეს სენსორიც ძალიან კარგად მუშაობს, ესე ვთქვათ, Touch ID-ს ამ შემთხვევაში. მოდი ახლა შევიდეთ პირდაპირ YouTube-ზე და ვნახოთ, რომელი უფრო პირველი შევა. მანამდე გადავამოწმებ კიდევ ერთხელ, ჩაკეცილებში არ არის არაფერი, აი, საერთოდ არაფერი. შესაბამისად, მოდი ვნახოთ YouTube. 1 2 3 go. P30. გასწრ. iPhone-ი დაგროზულია ხალხო. მოკლედ, ბევრი რაღაცეები წერია iPhone-ში და ალბათ ამის ბრალია თქო, ბოლო ჯერ ვიძახი. კარგი, მოდი ჩავთოთ რაიმე მუსიკა, მელოდია და შევამოწმოთ ხმა, ხო? ერთდროულად. ვიცით რომ სტერეო ხმა არა აქვს P30-ს, თუმცა როგორც შევატყე, უფრო მაღალი აქვს. მოდი ვნახოთ. ეს არის მაქსიმუმი? აი. Okay, აბა ვნახოთ iPhone 10. სხვადასხვა მაღალი ხმა აქვს ოდნავ ვიდრე iPhone-აც, თუმცა არ ვიცი მეჩვენება თუ მართლა, ოდნავ სუფთაც კი არის ვიდრე iPhone 10-ის. ნუ მოსმენით შეგიძლიათ გადაახიოთ, თქვენ თვითონაც ნახოთ. კარგი, რაც შეეხება გამოსახულებას. მოდი ჩავთვალოთ რომელიმე 4K ვიდეო და შევამოწმოთ, შევხედოთ, ესე ვთქვათ, ეხლა შეიძლება რაღაცა დასკვნა ვერ დავდოთ, რომელი ჯობია, მაგრამ შეგვიძლია რაღაც თვალის ერთი შეხედვით შევაფასოთ, რომელი ეკრანი შეიძლება იყოს უკეთესი. მოკლედ, სანამ ვიდეოს ჩავთავ მაქსიმალური გაფართოებით, ერთი-ორი სიტყვით ეკრანებზე ვთქვათ, OLED ეკრანი აქვს ორივე, ამ შემთხვევაში 16 მილიონი ფერით, მაგრამ ზომა განსხვავდება, რა თქმა უნდა, P30 ოდნავ დიდია, ხედავთ კიდეც, P30 არის 6.1 ინჩი, ხოლო iPhone 10 5.8 ინჩი და მოდი ჩავთოთ ვიდეო. Brightness-ებს გადავამოწმებ. Brightness-ი გადამოწმებულია, მაგრამ ინტერნეტი ჭედავს. თუ რატო, არა და ჩატვირთულია. ესეც ერთ-ერთი iPhone-ის მინუსი, ანუ ჩატვირთულია, მაგრამ არ უშვებს. ჰალო. აი. დავეციეთ. დაიცა, ოპა. მაქსიმალური განათებაზე, მაქსიმალური brightness-ით ძალიან რთულია თქვა. ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეხლა შენ ტელეფონს არ გინდა რომ რაღაცები დაუწუნო, მაგრამ იდეაში P30 კარგია, მაგრამ მეორე ის არის რომ iPhone 10 ზუსტად წელიწადზე 2 წელია თუ წელიწად ნახევარ რაც გამოვიდა იმ დღიდან მაქვს, ხოლო ეს ტელეფონი ბევრად ახალია, შეიძლება უბრალოდ ეკრანი არის ბევრად უკეთეს მდგომარეობაში. თუმცა ფაქტი არის ის, რომ P30-ის ეკრანი უფრო მკვეთრია, უფრო კარგი განათება აქვს, ფერებსაც არ უჩივის, ესე ვთქვათ, პრიალაც არის და ისეთია რა. აშკარად ეტყობა, რომ კარგი ხარისხია და ნუ არაფრით არ ჩამოვარდება iPhone 10, თუ პირიქით არა. ჩვენი Travis Race-ი გაქანებული სრიალებს. Okay, ნუ აქ შეგვიძლია დავუწერო, ესე ვთქვათ, 9 iPhone-აც და 9.9 თვითონ P30-ს, მაგრამ ესეთი დიდი განსხვავება ამ შემთხვევაში არ არის, თუმცა ფაქტი სახეზეა.
თუმცა ერთი შეგვიძლია ის ვთქვათ, რომ white balance-ი აშკარად განსხვავებულია, უფრო თბილი არის P30-ზე, რაღაც კადრები ვიდრე ჩემთან, თუმცა ესეც შეიძლება ეკრანის დამჯდარობა, არ დამჯდარობის ამბავი. კარგი იქნებოდა, მოკლედ ორივე ტელეფონი ახალი ჩამოვარდნოდა ხელში და რაღაცა კარგი შედარების შესაძლებლობა მქონოდა. ამიტომ შეგვიძლია ერთი-ორი სიტყვით ვუკბინოთ ქართულ ტექნიკის მაღაზიებს და ვთხოვოთ გვათხოვონ ტელეფონი, არ ჭამთ, არაფერს არ ვშვებით. ვთხოვოთ გვათხოვონ რაღაცები შევადაროთ, თუ თვითონაც აინტერესებთ, თუ რავი ჩვენს გაინტერესებს, ალბათ თქვენს, თუ არ გაინტერესებთ, ეგეც მითხარით, არ არის პრობლემა, აგერა კომენტარებში. გადავიდეთ მოკლედ შემდეგ საკითხს. ოკეი, ჩავკეცეთ ორივე და მოდი გავტესტოთ selfie. ანუ selfie-ის კამერა. ესე იგი, როგორც ვიცით, კამერებსაც შეეხება წინა selfie-ის კამერა 32 მეგაპიქსელი 2 და 0 დიაფრაგმით, 7 მეგაპიქსელი 2 და 2 დიაფრაგმით, iPhone 10 შემთხვევაში. შეგვიძლია ორივე გადავიღოთ, რა პრობლემაა, მაგრამ მოდი ერთად ჩავხტოთ, ხო ესენიც. 1 2 3 P30-მა წამის მემილიონედით დაასწრო, გადავთოთ selfies რეჟიმზე და take a selfie. პირველი მეორე. რა თქმა უნდა, wide-ია 32 მეგაპიქსელიანი ვიდრე iPhone-ის შემთხვევაში. ეს ძალიან მკაფიოდ წერია მონაცემებშიც, რა თქმა უნდა. შევიდეთ გალერეაში, ნახოთ ტელეფონი აქაც, შემდეგ თქვენ შეაფასეთ ეკრანებზე. 1 2 3, let's go. P30-მა დაასწრო, თუმცა ნახეთ აქ რა ამბავი ფოტოებია. selfie. რა თქმა უნდა, wide ძალიან იგრძნობა. ძალიან wide-ია P30-ის კამერა და ხარისხიც აშკარად ფაქტის სახეზეა. აი, აქ ფაქტია უბრალოდ სახეზე. აქ არა აქვს მნიშვნელობა, რა უფრო ახალია თუ ძველია რა. აი, წვერის სიკაშკაშეს კი იტყობა, ანუ გარჩევადობა და შარფენი ძალიან კაფიოდ იტყობა და მაქსიმალურად მიზუმის შემთხვევაშიც, რომლის საშუალებასაც გაძლევს ეს კამერა, iPhone-ის შემთხვევაში არ გაძლევს, იმიტომ რომ ზიანდება უკვე. აი, ნუ რაზე ვლაპარაკობთ, თვალის გუგა ჩანს ძალიან კარგად. ამ შემთხვევაში ვერ შევიდეთ. ფაქტია, კომპიუტერზე აღარ მოგიწევთ დაზუმვები, იმიტომ რომ ნუ უბრალოდ ფაქტია რა. განათებაც ბევრად კარგად აქვს დასტაბილურებული, ძალიან სწორად არის შედოუც გაკეთებული, აი, ჩრდილით ძალიან კარგია. აუ, ამ ფოტოს დავდებ სტორიში უეჭველი. ოკეი, ჩავკეცოთ, მაგრამ selfies რო შევეშვათ, ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ საინტერესო წინა მთავარი main კამერა, რომლითაც ასე ამაყობს Huawei 40 მეგაპიქსელიო, ხალხო, 40 მეგაპიქსელი. 27 მმ-იანი ლინზა. და ნუ 12 მეგაპიქსელიანი iPhone X-ის შემთხვევაში. ნუ ამ ყველაფერს ძალიან ბევრი შემიძლია ვილაპარაკო, რატომ არის კარგი ამისი კამერა თუნდაც 12 მეგაპიქსელით. მაგრამ მოდი ვნახოთ, მაინც შემოწმება ბარემ აქავართ და გელა გადამიღე რა ერთ წამი. კაი, ეხლა ამით. ბიჭო, ფერებში სხვაობა არის ძალიან. სხვათა შორის, iPhone-ის შემთხვევაში ბევრად უფრო ცივია. ამ შემთხვევაში ბევრად უფრო თბილია, თუმცა მოდი დავზუმოთ 40 მეგაპიქსელი. ვау, საინტერესო შემთხვევა არის, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი კამერა აქვს ჩვენს ძმას და მეგობარს P30-ს, შუაში გაბლარა. არ ვიცი, შეიძლება გელას რო ხელი უკან კალეს მაგის ბრალია, მაგრამ აშკარად გაბლარა. რაღაცა არასწორ ამბავთან გვაქვს საქმე. მოდი ერთად დაიჭირე გელა ორივე ხელით და ისე გადაიღე. iPhone-მა გადაღება დააგვიანა, ხალხო. მოდი, აბა შევამოწმოთ ერთ წამი. 1 2 ხო, აგვიანებს. P30 ბევრად მალე იღებს. რაც შეეხება ფოტოებს, მოდი ვნახოთ ახლოდან. აჰა. სიმკვეთე iPhone-საც არ აქვს, ცუდი, ნამდვილად არ აქვს, ცუდი. P30-საც ნამდვილად არ აქვს, ცუდი. P30-ის შემთხვევაში ბევრად ახლოს შეგვიძლია მოვზუმოთ გამოსახულება, იმიტომ რომ 40 მეგაპიქსელით არის გადაღებული და საკმაოდ მკვეთრი გარშევადობაა, საკმაოდ. განათებას რაც შეეხება iPhone-ის შემთხვევაში განათებულია ზედმეტადაც კი ფოტო, მაგრამ P30-ის შემთხვევაში artificial intelligence-ის დახმარებით საკმაოდ ის არის რა, ანუ დაბალანსებულია ეს ყველაფერი და გადანათებული არ არის, თვალს უხეშად არ ხვდება. მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან ზედმეტად განათებული არის P30 და რაღაცა ბევრად მაგარია ტელეფონის ეკრანთან შედარებით, თუმცა კომპიუტერში საინტერესოა და შეხედეთ თქვენი აზრის მაინტერესებს. აშკარად უფრო დაბალანსებულია განათება P30-ზე. სიმკვეთრესაც შეეხება, მიუხედავად იმისა, რომ 12 მეგაპიქსელი აქვს iPhone-ს, ვერ დავუკარგავ იმას, რომ სიმკვეთრე აქვს, როგორც P30-ს.
მაგრამ ნუ დიდი მეგაპიქსელი მაინც თავისას შვება. მოდი ახლა low light ტესტი გავაკეთოთ, საინტერესოა ძალიან, იმიტომ რომ წუხელ გავტესტე და it was amazing, ასე რომ 1 2 წავიდა. მოკლედ, განათების მხრივ P30-ის ფოტო ბევრად განათებულია ვიდრე iPhone 10-ის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ low light-ში P30 is the better. მაგრამ კარგ განათებაში iPhone 10-მა გამაკვირვა 12 მეგაპიქსელით, არ ვიცი. მაგრამ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიძახი, არ არის დოგმა და სწორ განათებაში და სწორ პირობებში შეიძლება ბევრად სხვა შედეგი დაიდოს. არა, ამ შემთხვევაში low light-ის შემთხვევაში ბევრად უფრო მკვეთრი გამოსახულება თუნდაც ჩემი სახის ბევრად ჩანს P30-ის შემთხვევაში ვიდრე iPhone 10-ის შემთხვევაში. ძალიან ძლიერი კამერა აქვს, დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ. ქვა ნათელი და იქმნა ნათელი. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის ჩემი აზრით და აქ ამ ყველაფერს ვერ გავტესტავთ, იმიტომ რომ P30-ს აქვს 3 ჩაშენებული კამერა, 17 მმ-იანი wide კამერა, რომელთაც უბრალოდ iPhone-ი ვერ დაიკვეხნის და ძალიან პრაქტიკულია, ხანდახან როცა ბევრ ადამიანს იღებან ოთახში, იღებან ასე შემდეგ. 27 მმ-იანი სტანდარტული 40 მეგაპიქსელიანი კამერა და 80 მმ-იანი თუ არ ვხსნებით 85 ტელეფოტო და პლუს კიდე მერე ოპტიკური ზუმი, რომელიც საერთო ჯამში ძალიან კარგ გამოცდილებას იძლევა და თუ თვლი რომ ფოტო გადაღება ძალიან მნიშვნელოვანია შენთვის smartphone-ისგან, აუცილებელია ჩემი აზრით ეს და ამ შემთხვევაში დაუფიქრებლად პლუს დაუწერდი და სიამოვნებით ვიქონიებდი მეც P30-ს ან P30 Pro-ს. ოკეი, ბოლო და დასკვნითი ნაწილი, ჩემი საყვარელი ნაწილი, მოდი ჩავრთოთ PUBG Mobile. აუ ხო, ამ დილით მივერთვი chicken dinner-ი, ერანგელზე კი არა და მეორე რა არის, მირამარი, უდაბნო მევასება, მაგრამ სნაიპერს გადმოვიღებ ხოლმე და ესე იგი, მოვემზადეთ 1 2 3 წავიდა. საკმაოდ საინტერესო შეჯიბრია და გაეშვა iPhone-მა გააწრო ცოტათი, ჩემი აზრით დაიწყო ჩატვირთვა აპდეიტების. ეხლა დაიწყო P30-მა 6 GB RAM-ი, მეგობრებო, 8 GB RAM-ი. P30-მა დააგვიანა. ეს ყველაფერი არ ნიშნავს იმას, რომ PUBG-ს ვერ ითამაშებთ, აქ ძალიან კარგად, ისევე როგორც მე ვთამაშობ ხოლმე აქ ძალიან კარგად, ოღონდ კვირაში 1-2 ჯერ თუ ვახერხებ ხოლმე ამდენი გადაღების ხელში. ნუ სულ ეს იყო ეს პატარა მოკლე მიმოხილვა, შედარება თუ რაც გვინდა დავარქვათ. აბა კრიტიკა თქვენზეა, როგორც უკვე ძალიან კარგად გჩვევიათ, გელოდებით მომავალ შეხვედრამდე.